Ambobe rom mas 4 წლის ასაკში ბრინჯაოს სათამაშო პისტოლეტი აჩუქეს. Პატარა ბიჭი ამ სათამაშომ იმდენად გაიტაცა, რომ მოზრდილობაში იარაღის წარმოება ცხოვრებისეულ საქმედ გაიხადა. მასზე ამბობდნენ, ღმერთმა შექმნა ძლიერი და სუსტი ადამიანები, სემუელ კოლტმა კი ისინი გაათანაბრავა. Samuel Colti, 1814 წლის 19 ივლისს ქალაქ Hartford-ში, ტექსტილის ფაბრიკანტის Christopher Colti-ს ოჯახში დაიბადა. Როგორც ისტორიკოსები ამბობენ, პატარა სემი ცნობის მოყარა იზრდებოდა. Იმ დროს ჩოული ამბავი იყო, რომ მამაკაცები იარაღს ატარებდნენ და ამიტომ, როდესაც 4 წლის ასაკში მის ხელში მოხვდა იარაღი, ოღონდ რა თქმა უნდა სათამაშო, სემმა მამამისის ოთახიდან ცოტაოდენი დენთი აიღო და ისე გადაწყვიტა თავისი სათამაშოს მოდერნიზება. ცირე ხნის შემდეგ სტუმრებმა აფეთქების სუსტი ხმა გაიგონეს. Საბედნიეროდ სემს არაფერი შემთხვევია, ოღონდ აფეთქებით გამოწეულმა ხმაურმა ცოტა შეაშინა. ეს კი რამდენიმე დღე სემი დასაჯეს და ტკბილეული არ მისცეს. Მომდევნო გამოცდილება იარაღთან სემმა 14 წლის ასაკში მიიღო. Მან დამოუკიდებლად ააწყო 4-ხულიანი რევოლვერი. Სხვათა შორის იარაღის გამოყენება სავსებით შეიძლებოდა, მაგრამ მას თავისი უკუცემით შეეძლო ხელის მოტეხვა გამოუცდელი მსროლელისთვის. Სემს დიდი სურვილი ჰქონდა საკუთარი გამოგონება განევითარებინა. Ამიტომ ქიმიისა და პიროტექნიკის შესწავლა შეუდგა. სემის გატაცებას პიროტექნიკით ერთი კურიოზული შემთხვევა უკავშირდება. 1824 წლის 4 ივლისს, დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნამდე მცირე ხნით ადრე, სემმა საკუთარი ხელით გააკრა ქალაქის ქუჩებში განცხადება, რომ შეძებდა ჰაერში აესროლა ტივი, რომელიც ქალაქის ტბორში მდებარეობდა. აფეთქების დრო იდეალურად იყო შერჩეული. სადღესასწაულო სალოტის დაწყებისთანავე სემმა არამხოლოდ ატყორცნა ჰაერში ტივი, არამედ ის ნამტრევებად აქცია. Თუმცა ამავე დროს აფეთქებამ გაანადგურა ტბორის ყველა თევზი და ქალაქის მოსახლეებს შორის პანიკაც კი გამოიწვია. ამ ფაქტის შემდეგ კრისტოფერ კოლტმა ცელკი და აფეთქებების მოყვარული ვაჟი კერძო სკოლას მიაბარა. ამ სასწავლებელში სემმა მოიწყინა. მისი ერთადერთი გასართობი ის იყო, რომ მოსწავლეებს სხვადასხვა ქიმიური ცდებით ახალისებდა. თუმცა მისი ერთი ასეთიც და ხანძრით დასრულდა, რომლის დროსაც სკოლის ერთ-ერთი კორპუსი მთლიანად დაიწვა. Ამის შემდეგ სახიფათო ცდების მოყვარული ახალგაზრდა სკოლიდან გარიცხეს და შინისაკენ გაისტუმრეს. Სკოლიდან გაძევებული სემი შინ დიდხანს არ მჯდარა. მამამი შეეშინდა, რომ აფეთქებების მოყვარული შვილი ან მშობლიურ სახლს გადაწვავდა, ან მამისეულ ფაბრიკას. სემი გემზე გაამწესეს, რათა საზღვაო ვაჭრობის დეტალები შეესწავლა. Სწორედ ამ ხომალდზე ყოფნისას მოიფიქრა სემმა ბრუნავი სავაზნის მუშაობის მექანიზმი. ბრუნავი სავაზნის მუშაობის პრინციპზე სემი მას შემდეგ დაფიქრდა, რაც დააკვირდა ხომალდის საჭევრის მოძრაობას. Ექსპერიმენტების მოყვარულმა ახალგაზრდამ იქვე დაიწყო ახალი იარაღის დამზადებაც. 1822 წელს სემუელი სამშობლოში დაბრუნდა და მუშაობა მამისეულ საწარმოში დაიწყო. იქ საქმიანობის პარალელურად კოლტი მამამისისგან მიცემული ფულით სრულყოფდა რევოლვერის პროტოტიპებსა და შაშხანებს. სემს რევოლვერის საცდელი მოდელი გამოცდისას აუფეთქდა, შაშხანის გამოცდამ კი საკმაოდ წარმატებით ჩაიარა. ცდების გასაგრძელებლად დამატებითი თანხა იყო საჭირო, თუმცა შვილის გატაცების შემდგომი დაფინანსება კრისტოფერ კოლტმა ფულის უშედეგო ფანტვად მიიჩნია. სემსაც სხვა არაფერი დარჩენოდა, რომ მშობლიური სახლი დაეტოვებინა და ინვესტიციები საძიებლად წასულიყო. მან თან წაიღო თავისი მოძრავი ქიმიური ლაბორატორია, ცოტაოდენი რეაგენტები და ბედი საძიებლად გასწია. სემი ლუკმაპურს იმით შოულობდა, რომ თავისი ფსევდონიმით პატივცემული მისტერ კოლტი ნიუ-იორკიდან, ლონდონიდან და კალკუტიდან წარმოდგენებს მართავდა, ეგრეთ წოდებულ გამომხიარულებელი გაზის მეშვეობით. ამ ტურნეს დროს სემის ნაცნობების წრე ძალიან გაიზარდა. მათ შორის იყვნენ ისეთი ადამიანებიც, რომლებიც მოგვიანებით სემს დაეხმარნენ მის მიერ წარმოებული შეიარაღების გაყიდვებშიც. ბრუნავი სავაზნის მქონე რევოლვერზე მუშაობა სემმა 1822 წელს დაიწყო და პირველი ნორმალურად მომუშავე ნიმუში 3 წლის თავზე შექმნა. 1825 წელს მან აიღო პირველი ამერიკული პატენტი გაუმჯობესებულ რევოლვერზე. აღსანიშნავია, რომ რევოლვერის პროტოტიპი სემმა იარაღის მწარმოებელ ჯონ პირსონთან ერთად დაამზადა. მამამისის მეგობრის ჰენრი ელვესტორის რჩევით სემმა ასევე აიღო პატენტი მის მიერ გამოგონებულ იარაღზე ევროპაშიც. იმავე წლის აგვისტოში საფრანგეთსა და ინგლისში დარეგისტრირდა პატენტები გაუმჯობესებულ რევოლვერზე. Მას შემდეგ, რაც პატენტები დარეგისტრირდა, დადგა დრო სემუელ კოლს ეგრეთ წოდებული გაუმჯობესებული რევოლვერები გამოეშვა ბაზარზე. საკუთარი კომპანიის დაარსებისთვის საჭირო თანხა სემმა ბიძაშვილისგან, დადლი სელდენისგან ისეცხა. გარდა ამისა, მას ჰქონდა ჰერი ელსვორტის სარეკომენდაციო წერილიც, რომელიც იმ დროისათვის უკვე საპატენტო ბიუროს სუპერინტენდანტი გამხდარ იყო. ეს უკვე საკმარისი გახდა საიმისოდ, რომ სემ კოლტს საკმარისი ინვესტიცია მოეციდა. 1836 წელს კოლტის პირველი რევოლვერები ბაზარზე გამოჩნდა. კოლტის პირველი საწარმო ქალაქ პატერსონში მდებარეობდა. ამდენად სემის მიერ გამოშვებულ პირველ რევოლვერს პატერსონი ერქვა. ეს ქალაქი ნიუ-ჯერსის შტატში მდებარეობს. ეს რევოლვერი იწარმოებოდა 1826 წლიდან 1842 წლამდე.
Ახალი პროდუქტის გაყიდვების რეკლამირებით კოლტი თავად დაკავდა. Ის მიხვდა, რომ მისი პროდუქციის ყველაზე დიდი პოტენციური მყიდველი მთავრობა იყო. Ამდენად გეზი ვაშინგტონისკენ აიღო, სადაც საჭირო ნაცნობობის გაჩენას შეუდგა. Ამერიკის დედაქალაქში კოლტი ხშირად მართავდა მეჯლისებს, რომელზეც მისთვის საინტერესო სახელმწიფო მოხელეებს პატიჟებდა. Მისი კომპანიონი დადლი სენდენი გადახედავდა რა სპირტიანი სასმელების ხარჯებს ხშირად ამბობდა. Ეჭვმეპარება, რომ დაძველებული მადერა ახალი იარაღის მახასიათებლებს გააუმჯობესებსო. Კოლტის მიერ გაწეულმა ხარჯებმა საჭირო შედეგი ვერ გამოიღო. Ამას დაემატა ისიც, რომ იარაღი, რომელსაც კოლტი და მისი პარტნიორები აწარმოებდნენ, ხშირად ვერ ახდენდნენ სათანადო ეფექტს, იარაღის მექანიზმი დამუშავებას მოითხოვდა. Კომპანიას ვალები გაიზარდა და მალე მან მუშაობა დაფუძნებლების კონფლიქტის გამო შეწყვიტა. Ამის მიუხედავად სემუელ კოლტის შეჩერება შეუძლებელი იყო, მან დამოუკიდებლად გადაწყვიტა იარაღის წარმოება. Გამოიგონა წყალქოშა, ნაღმი, ელექტრონული ამფეთქებლი და პატენტი ამერიკის მთავრობას მიჰყიდა. Ამის პარალელურად იმ დროს ცნობილ მხატვარ და კიდევ უფრო ცნობილ გამომგონებელთან სემუელ მორზესთან ერთად კოლტი სატელეგრაფო კავშირის სრულყოფით დაკავდა. Სემუელ მორზე კოლტმა ნიუ-იორკში ყოფნისას გაიცნო, მანამ ქალაქის უნივერსიტეტში სახელოსნო გახსნა, რომლის მეზობლადაც მორზე საქმიანობდა. ორივე გამომგონებელმა ერთმანეთს იდეები გაუზიარეს. კოლტმა მორზეც შესთავაზა სატელეგრაფო კაბელის გაყვანა ვაშინგტონსა და ბალტიმორის შორის. 1846 წელს დაარსდა კომპანია, რომელსაც წყალქვეშა კაბელებით უნდა დაეკავშირებინა მანჰეტენი ლოს-ანჯელესსა და ნიუ-ჯერსისთან. თუმცა კოლტის ეს კომპანია გაკოტორდა და 32 წლის გამომგონებელი ფინანსური კრახის წინაშე აღმოჩნდა. მალე ამერიკა მექსიკასთან ჩაება ომში და ისეთ ცეცხლსასროლ იარაღზე, როგორიც იყო რევოლვერი, მოთხოვნა გაიზარდა. 1847 წელს სემმა მიიღო პირველი სამთავრობო დაკვეთა 1000 ერთეული რევოლვერის დამზადებაზე. ეს იარაღი მან კაპიტან უოკერთან თანამშრომლობით დაამზადა, რომელიც მექსიკასთან ომში დაიღუპა. ახალ იარაღს კოლტმა მის საპატივსაცემოდ უოკერი უწოდა. 1850-იან წლებში სემუელ კოლტმა მშობლიურ ჰარტფორდში იარაღის წარმოებელი სახელოსნო გახსნა. ორი წლის შემდეგ ის პირველი ამერიკელი მეწარმე გახდა, რომელმაც თავისი საწარმოს ფილიალი ლონდონში ამოქმედა. 1855 წელს ჰარტფორდთან სიახლოვეს გაიხსნა იარაღის წარმოებელი დიდი ქარხანა, რომელიც დღესაც ფუნქციონირებს. ტერიტორია, რომელიც სემუელ კოლტმა საკუთარი წარმოებისთვის შეარჩია, საფხულობით წყლით ეფარებოდა. ამდენად მან ამ ტერიტორიის დატბორვისგან დასაცავად დამბა ააგო. თავის საწარმოში სემუელმა შემოიღო თანამშრომელთა სოციალური დაცვის იმ დროისათვის პროგრესული ზომები. კერძოდ მის საწარმოში დასაქმებულებს აუგო მყუდრო სახლები. გაუხსნა სარეკრეაციო ცენტრი და წარმოებაში მინიმუმამდე დაიყვანა ხელით შრომა. კოლტი იყო ნოვატორი არამხოლოდ იარაღის სფეროში. სწორედ მან დაიწყო პირველად ბიზნესის ისტორიაში ცენტრალიზებული და მასობრივი მარკეტინგისა და რეკლამის გამოყენება. კერძოდ კოლტმა ორგანიზება გაუკეთა საკუთარი იარაღის ნიმუშების შესახებ ინფორმაციის დაგზავნას პოტენციურ მყიდველებთან. როდესაც ამის საშუალება მიეცა სემმა განაცალკევა შაშხანებისა და რევოლვერების მასობრივი წარმოება საკოლექციო ექსკლუზიური სასაჩუქრე იარაღის დამზადებისგან. ეს უკანასკნელი წარმოდგენილი იყო მსოფლიოს ყველაზე პრესტიჟულ გამოფენებსა და აუქციონებზე. კოლტის საკოლექციო იარაღები საჩუქრად გადაეცემოდათ პოლიტიკოსებს, ბიზნესმენებსა და სამეფო ოჯახის წევრებსაც კი. კოლტის იარაღი იყო ისეთი ცნობილი პერსონების კოლექციებში, როგორიცაა რუსეთის იმპერატორები ნიკოლოს პირველი და ალექსანდრე მეორე, დანიის მეფე ფრედერიკე მეშვიდე და შვედეთის მეფე კარლ მეთხუთმეტე. 1851 წელს კოლტი ლონდონში საერთაშორისო გამოფენაზე გაემგზავრა, სადაც ის მსოფლიო მასშტაბის ცნობად პერსონად მიიღეს. იმ დროს მის საწარმოში 300 ადამიანი მუშაობდა და ისინი წელიწადში 20,000 ერთეულ ცეცხლსასროლ იარაღს აწარმოებდნენ. ლონდონის შემდეგ სემუელ კოლტმა ევროპის სხვა ქვეყნებშიც იმოგზაურა, რათა თავისი პროდუქციის მყიდველები მოეწიებინა. სემუელ კოლტმა, რომელსაც ჯარში ერთი დღეც კი არ უმსახურია, 1855 წელს კონექტიკუტის შტატის გუბერნატორისგან პოკოვნიკის წოდება მიიღო. 1861 წელს ამერიკაში სამოქალაქო ომი დაიწყო. კოლტის იარაღს ორივე დაპირისპირებული მხარე მოიხმარდა. როგორც ამერიკაში უყვართ თქმა, ეს მხოლოდ ბიზნესი იყო, არავით არ პირადული. თავად სემუელ კოლტი ომის დასრულებას ვერ მოესწრო. ის 1862 წელს გარდაიცვალა და $15 მილიონ ოდენობის მემკვიდრეობა დატოვა. დღევანდელი კურსით ეს თანხა $300 მილიონ შეადგენს. სემუელ კოლტის მოღვაწეობის მანძილზე მისი საწარმოებიდან 400,000 ერთეული ცეცხლსასროლი იარაღი იქნა წარმოებული. სემუელ კოლტი თავისი დროის ყველაზე მდიდარი ამერიკელების ათეულში მოხვდა. 57 წლის კოლტის ქონებით ორი ალასკის ყიდვა შეიძლებოდა. ტრადიციულად ცეცხლსასროლ იარაღს კვალიფიციური ოსტატები ამზადებდნენ. იარაღის გამოშვება ხდებოდა მცირე პარტიებით. ყველა დეტალი მზადდებოდა ხელით და შემდეგ ხდებოდა მისი მორგება იარაღის სხვა ნაწილებთან. თუმცა დრო მოიტანა და აუცილებელი გახდა სტანდარტული ტექნოლოგიების გამოყენება იარაღის ყველა მწარმოებლისგან.
თავის დროზე კოლტის საწარმოში განხორციელდა ნამდვილი ტექნოლოგიური რევოლუცია. კოლტს კარგად ესმოდა რამდენად მნიშვნელოვანია სახელმწიფო დამკვეთისთვის სტანდარტიზაციისა და ურთიერთჩანაცვლების საკითხები. Ამასთან ავტომატიზირებული ტექნოლოგიური პროცესი ამცირებდა იარაღის თვითღირებულებას. Კოლტის საწარმოებში ერთი რევოლვერის დამზადება დაიყო 450 დამოუკიდებელ ოპერაციად და თითოეულ ნაწილს ერთ ჩარხზე ამზადებდნენ. Კოლტის მიერ მოფიქრებული ეს სისტემა მალევე გასცდა მისი წარმოების კედლებს და სხვა ქარხნებშიც დაინერგა. Სემუელ კოლტის გარდაცვალების შემდეგ მისი ქონება ქვრივის ელიზაბეთ ხარტ ჯარვისის და მისი ოჯახის ხელში გადავიდა. Სემუელსა და ელიზაბეთს 4 შვილი ჰყავდათ, მაგრამ ზრდასრულ ასაკამდე მხოლოდ ერთმა ვაჟმა მიაღწია. ამბობენ, რომ კოლტის დაკრძალვაზე მთელი ქალაქი მივიდა. სამგლობიარო პროცესიას სასაფლაომდე ქალაქის მერი და შტატის გუბერნატორი მიუძღვნენ. 1901 წელს Colt Company ინვესტორთა ჯგუფის ხელში გადავიდა. ეს იყო დიდი ბიზნესი რადიო პალიტისა და პალიტატივისა. ჩვენ ერთ-ერთში ვართ ყოველ შაბათსა და ოთხშაბათს 15 საათსა და 10 წუთზე. დროებით.